ეთერში ახალი 20:20 მიმდინარე მოვლენების სირიაში ვითარების ესკალაციის გამო გაერო სამშვიდობო მისიას წყვეტს. ამის შესახებ მისიის ხელმძღვანელმა დამასკოში პრეს კონფერენციაზე დაარაცხა. გენერალ მაიორი რობერტ მოლდი კონფლიქტის დაღუპვაში ორივე მხარეს ადანაშაულებს. მისი განცხადებით არც სირიის ხელისუფლება და არც ოპოზიცია არ ცდილობს კონფლიქტის მშვიდობიანი ერთით მოგვარება. სირიაში კი ამასობაში შეერღებული დაპირისპირება გრძელდება. გასული დღე ღამის განმავლობაში მსხვერპლის რაოდენობა 80 დააჭარბა. მათ შორის უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. გაეროს მონაცემებით დაღუპულთა რიცხვი სულ 10,000-ს აღწევს. Ბოლო 10 დღის განმავლობაში კონფლიქტის ორივე მხარის სურვილით სირიაში ძალადობის მსხვერპლი გაიზარდა. სერიოზული საფრთხე შეექმნა ჩვენს დამკვირვებლებსაც. სირიის მშვიდობიანი მოსახლეობა იტანჯება. რამდენიმე ადგილას მიმდინარე სამხედრო ოპერაციების გამო უდანაშაულო ხალხი გამომწყდეულია. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური ეგვიპტეში პრეზიდენტობისთვის მუბარაქის მმართველობის დროინდელი პრემიერ-მინისტრი ახმედ ჩაფიტი და ძმები მუსლიმანების წარმომადგენელი მოჰამედ მურსი იბრძვიან. ორივე საპრეზიდენტო კანდიდატმა საარჩევნო უბანში საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთა. ხმის მიცემა ეგვიპტელებს ორი დღის განმავლობაში შეეძლებათ. ქვეყნის ისტორიაში ეს პირველი თავისუფალი საპრეზიდენტო არჩევნები. ამის მიუხედავად არაბული რევოლუციის მონაწილე პროდემოკრატიული ძალები არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ისინი ორივე კანდიდატს ეწინააღმდეგებიან. სამეთი ადამიანი დაიღუპა და 20 დაშავდა პაკისტანში ტერაქტის შედეგად. ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთით ავღანეთის საზღვართან მდებარე ქალაქში ბაზრის ტერიტორიაზე მანქანა აფეთქდა. გამოძიების ვერსიით ტერორისტები სამიზნე ერთ-ერთი ადგილობრივი პოლიტიკური ლიდერის ოფისი გახდა, რომელიც თალიბების წინააღმდეგ აქტიურად იბრძვის. შემთხვევის ადგილზე ამდრომდე სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. მსხვერპლისა და დაშავებულთა რიცხვი სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება. მასშტაბური ანტისამთავრობო დემონსტრაცია რომში. 200-მდე ადამიანი დედაქალაქის ქუჩებში პრემიერ-მინისტრ მარიონ მონტის მთავრობის მიერ ინიცირებული ეკონომიკური რეფორმის დასაპროტესტებლად გამოვიდა. ხელისუფლების ანტიკრიზისული გეგმა გადასახადების გაზრდისა და სახელმწიფო დაფინანსების შემცირების ხარჯზე ბიუჯეტის დეფიციტის შევსებას ითვალისწინებს. აქციაში, რომელიც პროფკავშირების მიერ იყო ორგანიზებული, იტალიის სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოსული აქტივისტები მონაწილეობდნენ. გასული წლის ნოემბერში პრემიერ-მინისტრის პოსტის დაკავების შემდეგ მარიო მონტის რეიტინგი თითქმის განახევდა. ჟენევაში 78 წლის ასაკში საუდის არაბეთის პრინცი ნაიფ ბენ აბდულაზიზი გარდაიცვალა. არაბი მონარქი შვეიცარიაში სამედიცინო გამოკვლევების ჩასატარებლად იმყოფებოდა. დარძალვის ცერემონიალი ხვალ მექაში გაიმართება. 2011 წლის ოქტომბერში მეფე აბდულამ პრინც სულტანის გარდაცვალების შემდეგ სამეფო ტახტის მემკვიდრედ ნაიფი გამოაცხადა. 99 წლის მეფეს ბოლო 9 თვის განმავლობაში უკვე მეორედ მოუწევს ტახტის შემდეგი მემკვიდრის დასახელება. 1995 წელს საუდის არაბეთის მონარქის დამარსებლის გარდაცვალების შემდეგ სამეფოს მისი 40-მდე ვაჟის შთამომავლები რიგრიგობით მართავენ. მერცეტაში დიდი ოცეული სამეტის დაწყებამდე საპროტესტო არცერები იმართება. არციის მონაწილეები დედაქალაქის ცენტრში ისტორიული ღირსშესანიშნაობის ძეგლებთან მსვლელობას აწყობენ. დემონსტრანტებს შორის საერთაშორისო ორგანიზაცია ოქსფამის წევრები არიან. ისინი სამეტის წევრ ქვეყნებს მსოფლიოში საკვების კრიზისის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებენ. დიდი ოცეული სამეტი ქალაქ ლოს-კობოსში 18 ივნის დაიხსნება. ორი დღის განმავლობაში მსოფლიო ლიდერები ეკონომიკურ სტაბილურობასა და საერთაშორისო საფინანსო სისტემის რეფორმებზე იმსჯელებენ. ამ აქციაში მონაწილეობით ჩემს პროტესტს გამოვხატავ დიდი ოცეული საერთაშორისო სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკისა და ევროკავშირის ნეოლიბერალური პოლიტიკის წინააღმდეგ. წამყვანმა სახელმწიფოებმა მსოფლიოში სიღარიბის დასაძლევად უფრო მეტი უნდა გააკეთონ. პირველი ჩინელი კოსმონავტი ქალი კოსმოსში გაემგზავრა. 33 წლის ლიუიანი პილოტირებული კოსმოსური ხომალდით ორბიტაზე ორ ასტრონავტთან ერთად იმყოფება. კოსმოსურმა აპარატმა სტარტი წარმატებით აიღო. ეკიპაჟის წევრები ორბიტაზე 13 დღეს დარჩებიან. 2003 წლიდან ეს ჩინეთის უკვე მეოთხე მისია კოსმოსში, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს 2020 წლისთვის კოსმოსური სადგურის შექმნის პროგრამის განხორციელებისთვის.
და ბოლოს სასიკვდილო ნომერი ნიადარის ჩანჩერზე საჰაერო აგრობატმა ნიკვალიდამ ჩანჩერზე 600 მეტრის სიგრძეზე დაჭიმული ბადირი წარმატებით გაიარა. 50 მეტრის სიმაღლეზე ამერიკისა და კანადის საზღვრის გადაკვეთას მან დაახლოებით 9:30 საათი მონდომარითაც ბოლო 100 წლის რეკორდი მოხსნა. უჩვეულო სანახაობას კანადის მხარეს 125,000-მდე მაყურებელი ჰყავდა, ამერიკის საზღვრზე კი 4,000. ღონისძიების სპონსორი ტელეკომპანია ABC აგრობატის ნომერს პირდაპირ ეთერში გადასცემდა. Nick.